ანუ ხომ ხალხს ნარ ვერ უნდა აპრიტ ვერ გადასახადები? დაამშვიდებთ, აი არაფერი არ არა, არის. რით უნდა ეკონომიკური დაამშვიდო? გუნდისცვლილება რით არის, უნდა აკა რა რა მოსალოდნელი. როგორ რომელი მინდა ეკონომიკური შეიძლება, რომ გუნდი? თუ კი აი დაუშვათ თქვენასაც ამბობთ, ეს ასეა, მაშინ რაღაცო მცვლიან ეკონომიკურ გუნდს და რაღაცა ეს განახლებას არ ელოდებით. ხალხი დაამშვიდონ დახაცლების წინ, მშიერი ხალხი და აფიქრებინონ, რომ აი ადრე იყო ხადური და მან გაანადგურა ლარი. ეხლა მოვა, ეხლა მოვა ყანდური. და ახლა დააყენებს ყველაფერს ფეხზე. სიამდვილეში ესენი არიან ყველა ყანდურები, სეთურის თამადობით, რომელიც იმ შუშ სასახლეში ზის და ქვეყანას ძარცვავს. ეს არის უზარმაზარი კრიმინალი, რაც კი კაცობრიობის ისტორიას ოდესმე უნახავს და მაინც და მაინც ეს კრიმინალი ჩვენ დაგვეცა, ასე ვთქვათ, ბომბივით, ნაგასაკის ატომური ბომბივით თავზე. შესაბამისად, სანამ არ შეიცვლება თვითონ ეს რეჟიმი და რეჟიმის მეტაური არ იქნება იზოლირებული და პირდაპირ ვიტყვი დაპატიმრებული და ჩვენ სწორედ ამიტომ შევიტანეთ ჰააგის საერთაშორისო ტრიბუნალზე სარჩელი რათა ის პასუხისგებაში იქნას მიცემული ანგოლაში ჩადენილი საერთაშორისო დანაშაულისათვის საღდრისის აფეთქებისათვის იმ საღდრისიდან მამაცხონებულმა რო გაიტანა 1 მილიარდი დოლარის ოქრო ხო ჩვენ არ მოიგონია ოფიციალური სტატისტიკა უცხოეთში და არც ერთი კაპიკი ბიუჯეტში არ გადაიხადა ვალუტის სახით რამ უნდა გაამაგროს ჩვენი ეროვნული ვალუტა და ლარი? რამ უნდა გაამაგროს? ქარხანა არ მუშაობს, ფაბრიკა არ მუშაობს და მდიდართა წრეს, კალაძეებს, ივანიშვილებს, მამაცაშვილებს, ჩხარტიშვილებს, პაპაშვილებს, გილაურებს, ხაზარაძეებს ვალუტა გატანილი აქვს საზღვარგარეთ ოფშორულ ზონებში.